ეს მივა ინფორმაცია იმ მათთვის ვინც მოდის ბავშვთან ერთად და პრაქტიკულად ადრება სახებ გაიხსნება ყველა თავისუფლების აღკვეთის დაწესებულება ყველანი სადაც უბედურ დღეს ჩაყარეს იმის გამო რომ დანაშაულ ჩაიდინეს და ყველაფერი ეს და მოხდა ისაც ოჯახები ისაც უმძიმეს სოციალურ კლესში არის ხშირ შემთხვევაში ამის გამო და აქ მაინც უნდა ამ ოჯახებს მაინც უნდა გამომარტივოს ცხოვრება ჩვენ იმიტომ რომ და ეს იყო ყველაზე დიდი ტრადიციულად განსხვავება ძველ სისტემასა და იმას რაც შევკვრით არის ასევე კარეთ და ჩელი ვიცი არის ოჯახის წევრები იმათ როგორ რაღაცნაირად ჩვენ უადვილებს ცხოვრებას და არსებობას იმიტომ რომ დამცირება გრძელდება ყველა დიდი დამცირება იყო ახლა აი ეს მისაღები ამანათები ასე რომ თქვენ უნდა გაკეთოთ ქვესთან თქვენ ხართ საერთოდ ახალი სახე ამ სისტემის იმიტომ რომ სისტემა იყო ყველა რესურს პირიქით ორიენტირებული დამცირებაზე, შევიწროებაზე, გამწარებაზე და ამით საზრდოობდა და ამით ფულსაც აკეთებდნენ და ამითი სიამოვნებასაც იღებდნენ. და ეს სხვა რაღაც არის, რაც იქნება. და ძალიან მნიშვნელოვანი გაგრძელება ჩვენ დანარჩენ სახელმწიფო სერვისებში. აქ მაგალითად საბანკო მომსახურებაც არის, თუ ადამიანს უნდა ადგილზევე სწრაფად ჩაურიცხოს გარკვეული თანხა მსჯავრდებულს, მბრალდებულს თავის საბანკო ბარათზე, შეუძლებს აქედან გააკეთოს ყოველგვარი. ჩვენ ახლა უამრავი სხვადასხვა გზა გვაქვს, ხებს საერთოდ ცოტა გავტვირთოთ, იმიტომ რომ თუ ადამიანი შეიძლება რომ ციხეში არის ეს ყველაფერი უნდა გავაკეთო, რა იცით, არიდების მექანიზმი, პრობაცია ასე შემდეგ, მაგრამ თუ ესე გამოვიდა რომ არის ეს დანაშაულობის საზოგადოების გარკვეული და იყოს იზოლირებული მათი ოჯახის წევრები მაინც უნდა იყვნენ ამეთი მინიმალურად დაზარალებული. სახელმწიფო უკვე ძალიან აქტიურად ნერგავს ალტერნატიულ სასჯელებს, უკვე ასობით ადამიანს შეეხო ესეთი სასჯელები, ჩვენ ზუსტად ამისათვის ვავითარებთ. ხო, მაგრამ ბოდიში, ჩვენ ის როც საქვეყანაში ქუჩაში გადაადგინება, რო უსაფრთხო არის შედეგი ასევე იმისა, რომ ადამიანი ვინც რამეს ჩადის, აგებს პასუხს, აბასხვანაირად როგორ ახდება ამის ხარჯზე. მაგრამ მეორე შეხედვით კიდევ ერთხელ მე სხვა თუ არაფერი ეს ხალხი რომ გამო მეორე თუ არ ჩაიტო დანაშაული ნორმალურ ოჯახებს უნდა დაუყოვნებლივ და ეს ოჯახები ამიტომ უნდა იყოს მაქსიმალურად რაღაცა ღირსების პირობებში.